მოგესალმებით, საქმის კურსი პირდაპირ ეთერში ბრუნდება და მე ნინო ტაბატაძე BMG-ის გუნდთან ერთად ეკონომიკისა და ბიზნესის მთავარ ამბებს გაგაცნობთ. ტარიფის სენსიტიურობიდან გამომდინარე არ გვაქვს ფუფუნება, რომ პოლიტიკური მიზეზებიდან გამომდინარე შედარებით იაფ რუსულ ენერგიაზე ვთქვათ უარი. Კიდევ ერთი განმარტება, რატომ ყიდულებს გარკვეული თვეების განმავლობაში საქართველო რუსეთიდან ელექტროენერგიას მედიასთან სემეკის თავმჯდომარემ გააკეთა. დავით ნარმანიას თქმით, ბოლო წლებში იმპორტი ხორციელდება სამი ქვეყნიდან, ეს არის რუსეთი, თურქეთი და აზერბაიჯანი. Arcevani că შედარებით IAP energiaze cât de barat a tarifze zetola aricos. Am asta încă când s-a cunoscut să zile vloba tu rusetii din moxte ba electroenergie și zgudua alternativul îți arăbi din moxte energie smireba. Cargoulit cu ebizgan nu loba și rusetii din mire tu electroenergie simitoro turketan de Azerbaijan tăși dare bitu pro IAP. Dare bizer disen se tiu robi din omniere argoax propune ba imisarom a cum trebuie să politicuri mize zebidan gamum dinare și dare bit IAP rusul energie azi tu cuat uari. Tumsa tu cuat ragatsa miznit mohte ba misi șezgudua tu an an embargo dat ginde ba an rameșil ba pirosesetii. Și mă percepeam factorul că vana se energeticul grezin am trăit dar de mucrăm într-o alternativă lui aerobii electroenergie mi revisa am trăit arsenos. Საქართველოს და ელექტროენერგიის ექსპორტი კი რეკორდულ ნიშნულზეა. ESCO-ს ოპერატიული მონაცემებით ივნისში ექსპორტზე 327 მილიონ კილოვატ-საათამდე ელექტროენერგია გავიდა, აქედან 293 მილიონი კილოვატ-საათის მიწოდება თურქეთისთვის მოხდა, 57 მილიონის კი სომხეთისთვის. ასევე თითქმის 90 მილიონი კილოვატ-საათის ტრანზიტული გატარება განხორციელდა. ექსპორტის ხელშემწყობი გახდა წყალუხვობა, სემექშელიან რომ ტენდენცია შენარჩუნდება უახლოეს პერიოდშიც. Ეს ოდნავ გაამჯობესებს ჩვენს სასურსათო უსაფრთხოებას, ასე აფასებს სოფლის მეურნეობის ყოფილი მინისტრი და USAID-ის სოფლის მეურნეობის პროგრამის ხელმძღვანელის მოადგილე შალვა ფიფია. საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებას ერთი წლით აიგრძელოს ხორბლისა და ქერის ექსპორტი. შალვა ფიფია დღეს BMG TV-ს გადაცემა რედაქტორის სტუმარი იყო. მისი თქმით, ამ ნაბიჯით საქართველო ასევე შეუერთდება მსოფლიოს დიდ ნაწილს, მათ შორის ევროკავშირის რამდენიმე ქვეყანასაც, რომლებმაც ასევე მიიღეს გადაწყვეტილება ხორბლის ექსპორტი. Exportul sacrzalua, horbos de kerze, cadaver, tecata parta te vede. Esico ubralo de tavista zgoiva, ticiola persoan și eu trui de verz, scoasa bazara, le vitim tolo export de facto brio, dar te vede tu, arat trend sau ca vit tu la rai. Albat combinația pe rulă și mei sau ori factori, dacă niciun lovanie, dar aici simt că le-am să mă gasele, pe rulă factori, corum, cveni și da industria, clienta, dar gace, le-am da. Este fundat cveni, dar nu e boli horbali mai. Da, am ușaos, ești, dar mi-e ore islam, ca naș hobbliz mare, ghebi s-ar trebui să vedem, marta pulis mare, ghebi s-ar trebui să vedem, e rahmul, dar riscia sa susa nu s-ar trebui să vedem, da, e si ho motivatori, ce mi-a zrit, am axalul, s-ar trebui să vedem, da, uite, ce e, dar și mo, am arsemul situației, mi spunze, s-a cumot, pe urma cu canam, moahtina, și e zgodua, hobbliz, da, a zgodă, marțul, se exportze, e cazahetia, e tot, cazahetia, factura, da, omis, da, scriza, ne-i tu, e și eu, male, e zalian, da, mă scada rom, cota da ce se da milioane. Milioane. Ia economic este cam romari să scuzăm milii, este. Mai sunt mai Europa și scuze că ne vise milia, eu romile te mai pun, Slovacia te romos, asta e șez godues, șez godues exporti, marțuri producții. Rai mai riscă bicei tu leba, am as mai instan axles, rai mai gordi te efecte, tu unde să cartul și am pus, și am cartul. Nu știu la rau bine la parcop, mi-a arăt bun, eu ramas negativ, uri șede, ghi conde stramic, ide vertla, ce e zalia, nu știu, nu o tvar, dar mă chide boli, import. Ești sire dozi da ehmarima. Și da țara mai obas, gada mușa obas, odna, ga am jubat, ce e sasul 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 Bupa s-o facut, da, tu ai tăcănii azi, Grigorie. Ei, s-a risat, cum am dat, ca să-ți scot din business-is, tam faurobiți, ești obliuat.
Ragat ședex este dat de punct, că se luă din perspectivă și s-a analizat cam musa. Se luă din perspectivă și s-a analizat cam musa, le amazui sa. E supromul și luă în Iaho. Pirul de ce e s-a riscua alternativul s-a importat bazele misna hoa, s-a ieșit la ce se vede la horba, le vidi tot iserop. Dorato, brato, a problema cu ili, da? Ce e ti imitul a problema rom, ce e s-ar mai băs gace. Da, practic, e gace, e lucru, e lucru, e lucru, e lucru, e lucru, e lucru, e exportis șezgudui se ertirti mizane, ce egal justa drum, carpoli au de nebai, ne bai sa asta, sunt nu date de stona, jam și am chiar văzut amet țipot, și așa în ciun conde tacul samă, ce te stona cheri, da, asieta sa asatieta si tona horbalei, sau au de tacul, am par de obicei, nu e si logurți minimum, nați, o samă industrie sa amușa webs, dar mea ore nu și lua ori factori. Quili și n-a cu suada, ali smocte. Tu e salari, bate trebuli, tu e salari, bate trebuli, quili, anu blicit, tu arari, რომელიც შეიძლება 10 წელი შეინახო, ხო? რეალურად ამის შენახვს და არის 3-დან 6-მდე. მოდი თქვა როგორც არის. რა შეიძლება ხორბალს თუ სწორი შენახვის პირობებში რამოდენიმე 10 წელი შეგვიძლია შევინახოთ. ამიტომ არის რეზერვი სახელმწიფოს ჩვენთან არ აქვს რეზერვი არანაირი რესურსის და ეს სწორიც არის ჩემი აზრით, არც უნდა კონდეს, თუმცა სახელმწიფო აკეთებს საკონტროლო სიტუაციას ამ რეზერვ მარაგების ინფორმაცია მუდმივად ბატონო თანხმობი და მაგიდაზე უდევს თარგმნებული ვარ მარაგების ინფორმაცია ყოველთვე. Tu ce rău unde găsești? Pirul îl știu, că alternativele importis care au ebun la hot. Te zebna, albat tăt că bolim nu condes. Am zebna zeb, mi-am xos sau brebi samite listina. Trai caza cheti cei zile bai care sau barilor care nixa adzure. Să mă dîl avat să spet star pe bigalu că tot magram. Să bolod mai în surse tisgenți avedi. Pirul îl știu, spada sori samnistom da, non salon da, iți că mi-a xorul programaz, mi-a detalii biarul și albat alții au nariciș. Imet რომ ამის მიზანი არ არის საჰექტარო ფართობების გაზრდა, იმეც ვიტყვი რომ ამის მიზანი არის საჰექტარო მოსავლიანობის გაზრდა, თანამედროვე ტექნოლოგიების და თანამედროვე სათესმასალის შემოტანა და ფაქტობრივად ასე ვთქვათ ეფექტიანობის გაზრდა ჰექტარზე და არა საჰექტარო მოსავლიანობის გაზრდა, იმიტომ რომ ჩემი აზრით ეს მეორე შედეგს არ მოხდება. Interesul celei versii snahost, când BMG s-a platformat pe ședzlipt. Dacă ai trăit cu ambebi, s-a agentos a țarmoi sa cartolul și tana da finanțe voluma ertma larma, business, tut medial meti șemo sa valima utana, a se tie s-a agentos programe bis economicuri zegavlini și pase bis ședegi. Logorie s-a agentos portfeli stilim, țire de sa șolo business și șemo sa valepci, dar am denat si tot sclisunarie nie proiecte bi romata tana da finanțe bis tisat zgada sa hadis gadam htalta puli mie marta. Elene Gogbera și Ligaet Snod s-a agentos a țarmoi sa cartolul și țarmot kini langanis. 8804 proiecte, 2,2 miliarde lari მოცულობა, 57,480 ახალი სამუშაო ადგილი და 3,2 მილიარდი ლარი ჯამური ინვესტიცია. Ასე გამოიყურება სააგენტო აწარმოე საქართველოში პორტფელი 2014 წლიდან დღემდე. Სააგენტო ბოლო 5 წლის მონაცემებზე დაყრდნობით 300-მდე ბენეფიციარის შეფასების შედეგად პროგრამების ეკონომიკური ზეგავლენის ანგარიში წარადგინა. Დოკუმენტი ეყრდნობა სამასამდე ბენეფიციარის ბოლო 5 წლის განმავლობაში არსებული მონაცემების შეფასებას. Ანგარიშიდან ჩანს, რომ სააგენტოს პორტფელის შემოსავლების წილი მთლიანი SME სეგმენტის შესაბამის სექტორებში 16% შეადგენს. Გამოკითხვამ ასევე აჩვენა, რამდენად გახდა აწარმოეს პროგრამები მოტივატორი ბიზნესებისთვის, პროექტები დროში ადრე განეხორციელებინათ. Am კვლევამ კონკრეტულად გამოაჩინა თუ რამდენად განსხვავდება მონაწილე პროგრამაში მონაწილე კომპანიების შედეგები ზოგადად საშუალო სექტორის შედეგებისგან, რამდენად უფრო მდგრადია, რამდენად უფრო სწრაფად იზრდება მათი შემოსავლები და ასევე საბიუჯეტო თვალსაზრისით რამდენად მნიშვნელოვანი. აგებო ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მიგნება, რომ 1 ლარი ინვესტირებულ თანხაზე სახელმწიფო საგადასხადო შემოსავლების სახით 1,6 ლარი პირველივე წელს უბრუნდება. Სააგენტოს მიერ მხარდაჭერილი პროექტების ჯამური ინვესტიცია 3 მილიარდ ლარს აჭარბებს. Სააგენტოს ხელმძღვანელი მიხელ ხიდურელი ამბობს, რომ თითოეული ინვესტირებული ლარის გავლენა ეკონომიკაზე რიცხვებში შთამბეჭდავად გამოიყურება, თუმცა რჩება გამოწვევებით, რა მიზნითაც სააგენტო რეგიონებში ბიზნეს ჰაბების კონცეფციის განვითარებას იწყებს.
გამოწვევა, რა თქმა უნდა, რჩება სამუშაო ძალა და კვალიფიკაცია. Სწორედ ამიტომ ჩვენ UNDP-ს მხარდაჭერით ვიწყებთ ეგრეთ წოდებული ზრდის, ანუ growth hub-ების, business hub-ების კონცეფციას, სადაც სამ რეგიონში საპილოტოდ გვექნება ფიზიკური სივრცე, სადაც იქნებიან როგორც მარკეტინგის, ასევე ფინანსების და ზოგადი მენეჯმენტის ექსპერტები, რომლებიც იქ რეგიონში მყოფ არსებულ ბიზნესებს ჩვენ ბენეფიციარებს და არა მარტო ნებისმიერ ბიზნესს მოეხმარებიან ისეთ მინიმალური ბაზისური უნარებიდან დაწყებულ მიმართულებებში, როგორიც არის სიტყვაზე Booking.com-ზე და სხვადასხვა პლატფორმებზე რეგისტრაცია როგორ გაიაროს კონკრეტულმა საოჯახო სასტუმრომ, დამთავრებული ბევრად კომპლექსური ბიზნეს გეგმის შედგენიდან, ფინანსური ანალიზიდან, ფასის განფასება როგორ მოხდეს პროდუქტზე და სერვისზე და ასე შემდეგ. Სააგენტოს მესვეურები გამოყოფენ საფინანსო სექტორის როლს, რადგან აწარმოეს საქართველოში პროექტებში ბენეფიციარების უმრავლესობა სწორედ საფინანსო სექტორის გავლით მონაწილეობს. ძირითადი პროექტები, თითქმის 90% პროექტების მიმდინარეობს საფინანსო ინსტიტუტების გავლით. აქ უნდა აღვნიშნოთ როლი, აწარმოეს საქართველოს როლი საფინანსო ინსტიტუტებისთვის და ასევე საფინანსო ინსტიტუტების როლი აწარმოეს საქართველოსთვის კომპანიის წარმატებულობის და შეფასების ნაწილთან დაკავშირებით. Არც დება იმ ზღურებს, აი დღესაც იყო საუბარი თქვათ ნეგატიური ხორთველის თვალსაზრისით, რა პორტფელი არის და ზუსტად ის დინამიკა არის, რა დინამიკაც არის ზოგადად ეკონომიკაში. 2-დან 4%-ამდე არის დაახლოებით ეგრეთ წოდებული default rate-ი, გაფუჭებული პორტფელი, რაც არის 2%-ით ნაკლები ზოგადად საბანკო სექტორზე, რაც იმას ნიშნავს, რომ ბევრად პოზიტიური შედეგია. Კვლევა აჩვენებს, რომ სააგენტოს პორტფელის შემოსავლები მცირე და საშუალო ბიზნესის შემოსავლების ზრდას მნიშვნელოვნად უსწრებს. მზარდია პორტფელის აქტივებიც. ამასთან სააგენტოს დახმარებით ბენეფიციარებმა 70 მილიონ ლარზე მეტი გარე კაპიტალის მოზიდვა უკვე შეძლეს. ინდუსტრიულ კომპონენტში სესხის სუბსიდირების დროს თითოეულ თანადაფინანსებულ 1 ლარზე ბიზნესმა 15.3 ლარის შემოსავალი მიიღო. 4.5 ლარია დამატებითი კონტრიბუცია მთლიან შიდა პროდუქტში. გადასახადების სახით კი ყოველ წელს ბიუჯეტი 1.6 ლარის შემოსავალს იღებს. საქმის კურსი ამით დასრულებულია. Აუცილებლად დაელოდეთ დღის შემოჯამებულ კოლაჟს. გემიშვნელით.